ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. Odstat 15,530 მომხმარებას რეფინანსირების განაკვეთზე მიბმულ სასხებზე საპროცენტო განაკვეთი გაეზარდა. თემის დეტალები რამდენიმე წუთში. თბილისის მერის შეხვედრა ბიზნესთან, ბიუროკრატიის შემცირება, საგზაო ინფრასტრუქტურა, ეკოლოგია თემების არასრული ჩამონათვალი, რომელიც შეხვედრაზე განიხილეს. მერის ეკონომიკური სამსახურის უფროსი უპასუხებს საქმის კურსის შეკითხვებს. საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს მუშაობას და მას ბექაბაციკაძე წარმოგიდგენთ. დღევანდელი ვაჭრობის შედეგად ლარი გამყარდა ეროვნული ბანკის ოფიციალური მონაცემებით 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 58 თეთრი ღირს. ბოლო დღეებში ლარის კურსის გამყარების ფაქტს ვისელ ჯგუფის პრეზიდენტი ვისოსო ფხაკაძე გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ გაცვლით კურსზე ძალიან ბევრი ფაქტორი ახდენს გავლენას და სპეკულაციური განცხადებების სტაბილური კურსის არსებობას ხელს არ უწყობს. Ვალი არ ეცეს, ნახოთ ეს ტრენდი თუ გაგრძელდება, ფიქრობ ყველასთვის ძალიან ძალიან არ მიყვარს საუბარი, რომ რაღაც სპეკულაციური მოთხოვნა იყო, არსებობს მოთხოვნა, არსებობს მიწოდება. თუ ახლა ამ პრიზმიდან შევხედავთ, რასაკვირველია, ყველას რაც გვაინტერესებს, რომ ლარი გამყარდეს, ლარი კიდევ უფრო მეტად სტაბილური ვალუტა იყოს, მაგრამ ბუნებრივია, ამაზე ძალიან ბევრი ფაქტორი ახდენს გავლენას და ახლა ასეთი აქვს რაღაც სპეკულაციური განცხადებების გაკეთება უბრალოდ ხელს არ უწყობს საერთოდ სტაბილური კურსის არსებობას. ალტა და მეტრომარტი ერთიანდება. საქართველოს კონკურენციის სააგენტო ალტასა და მეტრომარტის კონცენტრაციას დათანხმდა. კონკურენციის სააგენტომ მოითხოვა და მიიღო ინფორმაცია როგორც სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებიდან, ასევე შესაბამის ბაზარზე მოქმედი ეკონომიკური აგენტებისგან მიღებული დოკუმენტაციისა და საერთაშორისო პრაქტიკის შესწავლის საფუძველზე სააგენტომ დაადგინა ბაზარზე მოქმედი ეკონომიკური აგენტების საბაზრო წილები და კონცენტრაციის დონე, რომელიც გამოითვალა საწეულო და საბითუმო სფეროს კომპანიათა წლიური ერთობლივი შემოსავლების მიხედვით 2017 წლის 18 ოქტომბერს საქართველოს კონკურენციის სააგენტოს წარედგინა შეპესე ალტასა და შეპესე მეტრომარტ შორის დაგეგმილი კონცენტრაციის შესახებ შეტყობინება. ახალგაზრდა საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრებს შეხვდა თბილისის მერმა კერძო სექტორს საინვესტიციო პროექტები გააცნოს დედაქალაქის მთავრობას აქვს დადგენილი. გარდა ამისა, ახალგაზრდასთან შეხვედრაზე მერიასა და ბიზნეს შორის ბიუროკრატიულ ბარიერებზე გამახვილდა ყურადღება. თბილისის მერის განცხადებით, მისთვის ეს პრობლემები ცნობილია და სტრუქტურული ოპტიმიზაციად მის მოსაგვარებლად დაიგეგმა. მსგავს ფორმატში შეხვედრების განახლება მომავალ წლის პირველ კვარტალში გეგმება. ძალიან სერიოზულ პრობლემას ხედავ ჩვენ ამ მიმართულებით და შემთხვევით არ არის ის, რომ ჩვენ გამოვაცხადეთ სტრუქტურული რეფორმა, გამოვაცხადეთ რეორგანიზაცია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ამ ყველაფერს აქვს თავისი წესი, არსებობს კანონი. შესაბამისად ჩვენ მოქმედებთ კანონის ფარგლებში და 3 თვის თავზე სტრუქტურა იქნება მერის განსხვავებული. რეფორმა, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ, მიმართულია იმისკენ, რომ უფრო მარტივი გახდეს მერიასთან ურთიერთობა, მერის სტრუქტურები იყოს უფრო მოქნილი, ორიენტირებული იყოს ადამიანებზე, ქალაქის განვითარებაზე და ადამიანების კეთილდღეობაზე. რაც უფრო ნაკლები ბიუროკრატია იქნება ჩვენ ქვეყანაში და აქეთკენ მივდივართ, ხო, ეს პირველ რიგში ძალიან კარგი იქნება მერისთვის, სახელმწიფო სხვა სტრუქტურებისათვის, საზოგადოებისთვის, ბიზნესისთვის და ასე შემდეგ. ამაზე ყველა მე ვფიქრობ ერთ ენაზე ვსაუბრობ, უბრალოდ ახლა ყველაფერი ალბათ 2 წუთში ვერ გაკეთება, მაგრამ თავი გინდოდეს ამის გაკეთება და ჩვენ ხედავთ, რომ კიდევ უფრო მეტად შემცირდება ბიუროკრატიული პროცედურები, რაც აქვს მერიას, იქ შემოვა ერთი საქმის პრინციპი და პრობლემები ალბათ თქვენ მერისგანაც მოსმენილი ძალიან ბევრი არის, დაკავშირებული არის დაწყებული ბიუროკრატიულ ხარვეზებთან, რომელიც წლების განმავლობაში არსებობდა მერიაში, გადაწყვეტილების სწრაფ მიღებასთან, დაკავშირებული ბევრ სექტორულ ან სხვადასხვა თემასთან, რომელიც ახლა მე არ დავიწყებ ჩამოთვლას, თავარი რა არის, რომ მერს ესმის ეს საკითხები მოგვისმინა დღეს და მან მზადყოფნა გამოხატა, რომ ჩვენ ერთობლივად მასთან ერთად ვიმუშაოთ. თქვენც ამას ყველაფერს უახლოეს პერიოდში გაიგებთ. დღეს საუბარი ამაზე ნაადრევია კონკრეტულ თემებზე და ძალიან ბევრი თემა ასეთი. ჩვენ საათნახევარი საუბრობდით მერთან ამ საკითხებთან დაკავშირებით.
მერის ეკონომიკური სამსახურის უფროსი ანდრია ბასილია გვერდება. საღამომში ტოვის ბატონო ანდრია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში მოდით საინვესტიციო შეთავაზებებით დავიწყოთ, რომელიც მერიას ჰქონდა დღეს წარმოდგენილ ბიზნეს სუბიექტებთან შეხვედრაზე. რა საინვესტიციო შეთავაზებებზეა საუბარი და მერმაც აღნიშნა დღეს, რომ ბიზნესის გვერდში დგომა არის საჭირო და აუცილებელი ქალაქის განვითარებისთვის. დიახ, მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს. დღეს იყო გაჟღერებული როგორც ჩვენი ზოგადი ხედვა, ეკონომიკური განვითარების ხედვა მერიის, ასევე გავაჟღერეთ რამოდენიმე კონკრეტული საინვესტიციო პროექტი. მე შემიძლია დავიწყო და დაგისახელოთ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც განხორციელდება, არის რადიოქალაქის პროექტი. ეს პროექტი ჯერ კიდევ წინასაარჩევნოდ იქნა დაანონსებული და რამოდენიმე წინასაარჩევნო პრიორიტეტს პასუხობს. პირველი რომ ეს იქნება გარეუბანში, ეს იქნება გარეუბნის ერთ-ერთი გამოცოცხლების გზა, შეიქმნება რეალური სივრცე, საზოგადოებრივი სივრცე, სადაც მერია შექმნის ინფრასტრუქტურულ პლატფორმას და შემდგომ ჩვენ უკვე ხედავთ ბიზნესის ჩართულობის როლს, იმიტომ რომ აქ იქნება კაფეები, აუზები, კინოდარბაზები და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ვქმნით პლატფორმას და შემდგომ გარკვეულ რაიმე წინასწარ მზაობა გამოითქვა თუ არა ბიზნესის მხრიდან, ამ თქვენ რა შტაბში treba დაგჭათ, არის თუ არა ეს მზაობა თქო საინვესტიციო პროექტების მიღებისა თანამშრომლობისა. დიახ, კონკრეტულ პროექტებზე ესეთი საუბარი არ ქონია, იმიტომ რომ ყველა პროექტი ჯერჯერობით არის დამუშავების სტადიაში და სულ მალე უკვე კონკრეტულ ფინანსურ გათვლებს და კონკრეტულ პროექტს შევთავაზებთ. ეს იყო ზოგადად ანონსი ჩვენი გეგმების და ჩვენი პროექტების. ასევე მინდა დავამატო, რომ ლაპარაკი შეეხო ერთ-ერთ მთავარ პრობლემას ქალაქში, პარკინგის პრობლემას. სულ მალე ჩვენ გამოვაცხადებთ 10 ლოკაციას, რომლებზეც ჩატარდება ტენდერი და მოეწყო მრავალსართულიანი პარკინგი. ასევე დავამატებ, რომ რამოდენიმე დღის წინ პრემიერმა და ქალაქის მერმა ბატონო ანდრია, პარკინგთან დაკავშირებით ბარემ ჩაგეკითხებით აქვე, რომ თქვათ ეს 10 ლოკაცია იყო, თქვათ წინა მერიის პერიოდში იყო ამაზე საუბარი, 10 ლოკაცია გამოცხადებოდა ტენდერი. ინტერესი არ იყო, ანუ აქამდე ვერ შეირჩა ეს ლოკაციები თუ ასე ვთქვათ ეს პროცესი ბარემ ასე ვთქვათ გადმოვიდა ახალი მერის მოღვაწეობის პერიოდში. ანუ ინტერესი არის, რომ ამ 10 ლოკაციაზე მოეწყოს კომერციულ ინტერესს გულისხმობ საპარკინგი ადგილები. დიახ, კომერციული ინტერესი არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს უკავშირდება უფრო გლობალურ ტრანსპორტთან დაკავშირებით პრობლემებს. ახლა თუ ჩვენ დაუშვათ შევქმნით პარკინგს და გარშემო ადამიანებს შეიძლება ყველგან დაყენება და ბარჯურებზე და ასე შემდეგ და არ იქნება ამაზე მოთხოვნა, რა თქმა უნდა, ეს არ იქნება მისაღები, ამიტომ ჩვენ ამას კომპლექსურად უყურებთ. ზოგადად ტრანსპორტის მოგვარება ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტია და მათ შორის იქნება ეს პარკინგები და ძალიან მალე რამოდენიმე თვეში უკვე იქნება პირველი ლოკაციები გამოცხადებული. კი ბატონო, რაც გვესმის ასე ვთქვათ ბიზნესის მხრიდან დღესაც და წინა დღეებში ვთქვათ არ უჩიოდით ამ ინფორმაციას, ბიუროკრატიის შემცირება, გადაწყვეტილებების სწრაფი და ეფექტური მიღება, ეს დათქმულია ეს და ბატონმა კახიმაც აღნიშნა და ბიზნეს წარმომადგენლებს, რომ ეს გაცხადებული პრიორიტეტია, რომ ბიუროკრატია შემცირდეს და გადაწყვეტილებები იქნას ეფექტურად და სწრაფად მიღებული. რაზეა ეს დამოკიდებული? გასაგებია სტრუქტურული რეფორმები მიმდინარეობს, მაგრამ აი კონკრეტული რა ნაბიჯები გადაედგმება იმისთვის, რომ დღეს არსებული ბიუროკრატია იყოს შემცირებული მაქსიმალურად იმ დონემდე, სადამდე შეიძლება მის შემცირება. დიახ, ეს მიმართულება არის, რა თქმა უნდა, პრიორიტეტული ჩვენთვის. არსებობდა გარკვეული ხარვეზები მომსახურების გაწევაში. ჩვენ მუშაობთ ერთიანი ფანჯრის პრინციპის დანერგვაზე ბიზნესისთვის და ინვესტორისთვის და დავუშვათ, რომ მოვა ბიზნესი თავის პრობლემით. მას ნათლად ეცოდინება თუ რა ვადებია, თუ რა პროცედურები არის შიგნით მერიაში და ის აღარ იქნება ის პრობლემები, რომელიც აქამდე იყო რაღაც დროის გაწევასთან დაკავშირებით. იქნება პროცესების ოპტიმიზაცია შიგნით მერიაში, სტრუქტურებს შორის იქნება ეს კომუნიკაციის გაუმჯობესება და შესაბამისად ეს მინიმუმდე იქნება დაყვანილი ეს ბიუროკრატიული პროცესები. დიახ, თან როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზეც, რომ თქვათ არსებობს პრაქტიკა იმისა, რომ თუნდაც სამშენებლო ნებართვები საკმაოდ არასწორად და არაკვალიფიცირად იყო გაცემული და ამას ჭირდება მეტი ყურადღება. ანუ ამ თქვათ ერთი ფანჯრის პრინციპზე და ჩქარა გადაწყვეტილების მიღებაზე ხომ არ დაზიანდება ეს მეორე მხარე, როდესაც ჩვენ საუბრობთ არასწორად გაცემულ ნებართვებზე, ანუ ეს ორი როგორ უნდა დაბალანსდეს, ამაზე თუ მიდის მუშაობა.
ეს ორი მნიშვნელოვანი პროცესი. რა თქმა უნდა მიდის განცხადებები გაკეთდა იმის თავაზე უკვე რომ არანაირი ახალი ნებართვა არ გაიცემა ისე რომ არ იყოს საკითხი შესწავლილი არა მხოლოდ სამშენებლო და არქიტექტურული კუთხით არამედ გამწვანების კუთხით ტრანსპორტის კუთხით რომ არ მივიღოთ ისეთი მშენებლობები სადაც შეიძლება სახლი აშენდეს და გაირკვეს რომ პრობლემა არის ტრანსპორტთან ან სახლი აშენდეს ისე რომ არანაირი ხე არ დაირგვას არანაირი მწვანე სივრცე არ შეიქმნას ეს გამორიცხულია და შესაბამისად ჩვენ შიგნით სამსახურები ვიმუშავებთ სრულ კოორდინაციაში და არც ერთი ნებართვა არ იქნება გაცემული თუ ეს კომპონენტები არ იქნება დაკმაყოფილებული. დიახ, დღეს აღინიშნა რომ გარდა თქვათ ეკოლოგიისა, ბიუროკრატიისა, გზების მოწესრიგებისა, საუბარი შეეხო ტაქსების თემასაც. ამასთან დაკავშირებით რაიმე გადაწყვეტილება თუ არის ჩამოყალიბებული და მიღებული უკვე მერიაში. დიახ, შემიძლია გითხრათ რომ არსებობს ხედვა და სულ მალე ჩვენ გავაკეთებთ პრეზენტაციას იმასთან დაკავშირებით თუ რა რეფორმები იგეგმება, აუცილებლად იქნება ამ სფეროს რეგულირება, ეს არის გარდაუვალი, ძალიან ქაოსურია ამ ეტაპზე, არის ძალიან ბევრი რისკი მომხმარებლისთვის და აუცილებლად იქნება გარკვეული ლიცენზიების გაცემა, რომ ეს სფერო დარეგულირდეს. დიახ, აი რა ფორმით შეიძლება რომ ეს რეგულირება მოხდეს, იმიტომ რომ თქვათ ევროპის ქვეყნებშიც ჩვენ მაგალითები გვაქვს, სადაც რეგულირებული იყო ეს სფერო, დღეს უკვე გადადიან დერეგულაციაზე, იმიტომ რომ თქვათ თანამედროვე სმარტფონების და სხვადასხვა აპლიკაციების ასე თქვათ ეპოქაში ეს რეგულირებები აღარ მუშაობს და შესაბამისად სხვა მოდელზე აპირებენ გადასვლას სხვადასხვა სმარტფონები და ეს გამოცდილება იქნება გაზიარებული თუ აი რა ფორმით უნდა გადავიდეთ ამ ტაქსების რეგულირების სქემაზე. დიახ, ამ ეტაპზე მე თავ შევიკავებ რაღაც კონკრეტული ნაბიჯების დასახელებისგან, თუმცა სულ მალე სრულად წარმოვადგენთ ამ სურათს. კი ბატონო. საომალო თანამშრომლობის გეგმა როგორია ამ კერძო სექტორთან, ბიზნესთან გაცხადდა, რომ 2018 წლის პირველ კვარტალში კიდევ იქნება მსგავსი ტიპის შეხვედრები გაფართოებულ ფორმატში, მაგრამ აი კონკრეტულად ასე ვთქვათ ვიწრო სპეციალიზაციით მიმართულებებით თუ იგეგმება შეხვედრები მუდმივ რეჟიმში კერძო სექტორის წარმომადგენლებთან. დიახ, არაერთხელ განცხადდა, რომ აუცილებლად იქნება კომუნიკაცია, როგორც ბიზნეს ასოციაციასთან, ისე სხვა სექტორებთან, უფრო მცირე და საშუალო ბიზნესთანაც გვექნება ღია კომუნიკაცია. ჩვენ არ შემოვიფარგლებით მხოლოდ საინვესტიციო პროექტებით და მხოლოდ ბიზნეს თანამშრომლობით, ჩვენ აუცილებლად ვიქნებით ღია, რომ ნებისმიერი ეს პრობლემები გავიზიაროთ და დავეხმაროთ ბიზნესს მათ გადაწყვეტაში. ამიტომ ეს არ იქნება მხოლოდ საინვესტიციო ნაწილში, ჩვენ ყველანაირად დაუდგებით გვერდში ბიზნესს, იმიტომ რომ რეალურად ქალაქის განვითარება ბიზნესის განვითარების გარეშე ვერ მოხდება. დიახ, ბატონ ანდრია, კიდევ ერთი შეკითხვა, რამდენიმე დღის წინ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად იყო ელიოს ბაზრობის ადმინისტრაციის წარმომადგენელი, რომელსაც აქვს გარკვეული პროექტი ელიოს ბაზრობის განვითარების, ეგ რეკრეაციული ზონების მოწყობის, თუმცა გენგეგმაში ეს ტერიტორია სხვა ფორმით არის და საჭიროა გადატანა, ეს არის გენგეგმის ჯგუფის, ასე ვთქვათ, შეფასება. მზად ხართ თუ არა კომუნიკაცია გქონდეთ, თქვათ, ამ მიმართულებით ბიზნესთან, კონკრეტულად ელიოს ბაზრობის ადმინისტრაციასთან და იყო თუ არა რაიმე ფორმის ასე ვთქვათ შეთავაზება ან მოლაპარაკება აქამდე. დიახ, როგორც უკვე მერმა გააკეთა განცხადება, გენგეგმაზე ვაგრძელებთ მუშაობას და სანამ ეს პროცესი არ დასრულდება, მე გამიჭირდება რაიმე კონკრეტული ქმედების დასახელება, თუნდაც ელიავასთან მიმართებაში. კარგი, როცა დასრულდება ეს პროცესი, აუცილებლად იქნება კომუნიკაცია. დიახ. გასაგებია. კარგი, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ანდრია ბასილია პასუხობდა საქმის კურსის შეკითხვებს. მადლობა მას და ვემშვიდობებით. საზოგადოება და ბანკებმა ცვლად საპროცენტო განაკვეთებზე მიბმული სესხები მიმოიხილა 2017 წლის 1 ნოემბრის მდგომარეობით ცვლად საპროცენტო განაკვეთზე მიბმული 35530 სესხია გაცემული, მათი აბსოლუტური უმრავლესობა რეფინანსირების განაკვეთზეა მიბმული, შესაბამისად სესხებლებს საპროცენტო განაკვეთი 25 საბაზისო პუნქტით 7.25%-მდე გაიზარდა. თემაზე სასაუბროდ საზოგადოება და ბანკების ანალიტიკოსი გივი ადეიშვილი გვერდება. საღამო მშვიდობის, გივი, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში ციფრი ვიცით 35530 ადამიანების ვისაც ცვლად საპროცენტო განაკვეთზე მიბმული სესხი გაუძვირდათ. პორტფელი თავად რამდენი ამ სესხებისა ნომინალური, ანუ გულისხმობ ლარში.
მოგესალმებით ბექა, მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. სტატისტიკური მონაცემებს რო გადავავლოთ თვალი, დაახლოებით 1.650 მილიონის სესხებია გაცემული თვლად-საპროცენტო განაკვეთზე მიბული. ეს 1 ნოემბრის სტატისტიკური მონაცემებია, საიდანაც დაახლოებით 800 მილიონი არის ბიზნეს სესხებზე, 500 მილიონი არის მიმართული იპოთეკურ სესხებზე, დაახლოებით 210 მილიონი არის სამომხმარებლო სესხებზე, ანუ პორტფელის სულ რაღაც 12-13%. პორტფელის ძირითადი ნაწილი თითქმის 50% გაცემულია ბიზნეს სესხებზე. დიახ, 1 ნოემბრის მდგომარეობით სასესხო ხელშეკრულებების მოთხოვნა, ასე ვთქვათ, მონაცემების გაანალიზებულა თქვენს მიერ გამოქვეყნებულ მასალაში 12%-ით გაიზარდა, წინათვის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. დღევანდელი გადაწყვეტილება, რომელიც ეროვნულ ბანკმა მიიღო, თქვენი შეფასება როგორია? საჭირო იყო თუ არა მოცემული მომენტისთვის ფულად საკრედიტო პოლიტიკის გამკაცრება 7.25 მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება 7.25%-მდე. ჩვენ ველოდებოდით ბექა რომ დარჩებოდა იგივე რეფინანსირების განაკვეთი, ვინაიდან ჩვენი არგუმენტები იყო შესაბამისი, რომ ინფლაციის მაჩვენებელი მაღალია ამ დროისთვის 7%-მდეა, თუმცა ინფლაციის მაჩვენებელი, როგორც ეროვნულ ბანკმაც აღნიშნა, ძირითადად გამოწვეულია ერთჯერადი ფაქტორებით, სეზონური ფაქტორებით, რაც ძირითადი ამის მიზეზი არის აქციზის განაკვეთის ზრდა, რომელიც მოხდა წლის დასაწყისში, ასევე შესაძლოა გასულ კურსმა იქონიაზე გავლენა ლარის გაუფასურებამ, ამიტომ ვფიქრობთ, რომ 2018 წლიდან შემცირდება ინფლაციის მაჩვენებელი, თუ სეზონურ და ერთჯერად ფაქტორებს გამოვრიცხავთ, რაც ჩვენი აზრით იყო საფუძველი, რომ ყოფილიყო შენარჩუნებული იგივე რეფინანსირების განაკვეთი და ამ გზით არ მომხდარიყო ესე ვთქვათ ფინანსურ რესურსების ხარჯის ზრდა, რომელიც ძირითადად როგორც ხედავთ პორტფელის მიხედვითაც ბიზნესს ძირითადად თავარი არგუმენტი ეროვნული ბანკისა, როდესაც მონეტარულ პოლიტიკაზე იყო საუბარი და მის გამკაცრება, არ გამკაცრებაზე იყო ის, რომ ამით ვთქვათ ეკონომიკურ ზრდას შეიძლებოდა რაიმე ზიანი ჰქონოდა, თუმცა ეკონომიკური ზრდა ამ შემთხვევაში მოსაოდნეზე მაღალი გვაქვს, სწორედ ეს ხო არ იყო წინაპირობა იმისა, რომ ეროვნულ ბანკმა გადაწყვიტა მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება, იმიტომ რომ ინფლაციის ზეწოლაც უკვე ბოლო ნოემბრისთვის მონაცემებით საკმაოდ გაზრდილია, თუმცა ლარის კურსმა ბოლო დღების განმავლობაში სტაბილურად გამყარებაც დაიწყო. ეროვნულ ბანკმა ახსენა, რომ წინა რეფინანსირების განაკვეთის ხდომისას არ იყო გათვლითი კურსის ესეთი მაღალი მერყეობა, თუმცა ამ შემთხვევაშიც ვერ გათვლის, მე ვფიქრობ, ეროვნული ბანკი იმ მერყეობას, რაც შეიძლება დაკავშირებული იყოს ლარის გამყარებასთან მომავალ პერიოდში, შემდეგ რეფინანსირების განაკვეთის ხდომასთან, ამიტომ უწოდებთ მას ერთჯერად ფაქტორებს და მე ვფიქრობ, რომ აღნიშნული ფაქტორები უნდა იყოს, ესე ვთქვათ, გამიჯნული რეფინანსირების განაკვეთის გადაწყვეტილების მიღებისას იმ პირობებში კი 7% მაღალი ინფლაციის მაჩვენებელია, თუმცა ჩვენი აზრით ერთჯერადი ფაქტორები რომ ამოიწურება, ის დავა ახლოს მიზნობრივ მაჩვენებელზე 2018 წლიდან და ჩვენ პირადად ვერ ხედავდით რეფინანსირების განაკვეთის გაზრდის საჭიროებას. კი ბატონო, დიდი მადლობა გივი ადეიშვილი, საზოგადოება და ბანკების ანალიტიკოსი საუბრობდა საქმის კურსის ეთერში. მადლობა გივის შართვისთვის და გადაცემის ბოლოს დონალდ ტრამპის საგადასახადო რეფორმამ მსოფლიოს ბიზნესის ყურადღება უკვე მიიქცია. ინვესტორები მთელი მსოფლიოდან ყურადღებით ადონებენ თვალს ტრამპის ინიციატივას, მათი განმარტებით რეფორმა მნიშვნელოვნად შეცვლის ბიზნესის კეთების წესებს და პირობებს და არა მარტო ამერიკაში, არამედ მსოფლიოში. ლევან თაღიაშვილი დაინტერესდა თემით და საქმის კურსის მაყურებლისთვის სპეციალურად ბიზნესის პოზიციები შეაგროვა. 4 დეკემბერს კრიტიკის ქარცეცხლში გატარებულმა ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა მორიგი გამარჯვება იზეიმა. მთავარი საარჩევნო დაპირებებიდან ერთ-ერთს მხარი კონგრესის 51%-მა დაუჭირა და ამით ამერიკამ მსოფლიო ბიზნესის ყურადღების ცენტრში კიდევ ერთხელ მოექცა. კანონპროექტი, რომელიც მოგების გადასახადის 35%-დან 20%-მდე შემცირებას გულისხმობს და დაახლოებით $1.5 ტრილიონ დააკარგვინებს ამერიკის ბიუჯეტს, დიდი ხანია მთელს მსოფლიოში განხილვის საგნად აქცეული. ტრამპის მთავარი მიზანი ამერიკის საზღვრებს გარეთ გატანილი ინვესტიციების დაბრუნება, რომელიც ხელს შეუწყობს ეკონომიკური ზრდის პროცენტის გაუმჯობესებას და საშუალო და დაბალი ფენის მოქალაქეების დასაქმებას. თუმცა კერძო სექტორი და დემოკრატიული პარტია მოვლენებს განსხვავებულად აფასებს და ამბობს, რომ არჩეული გზა ამერიკის ბიუჯეტის დეფიციტს გაზრდის და მოსახლეობაში ფენებს შორის განსხვავება კიდევ უფრო თვალსაჩინო გახდება.
I think it's going to have to be amended. ის რასაც ტრამპის ადმინისტრაცია გვთავაზობს აუცილებლად გაზრდის ბიუჯეტის დეფიციტს. კონგრესის საბიუჯეტო ოფისის მიხედვით მხოლოდ მომდევნო 10 წელიწადში დაახლოებით $25 ტრილიონ დოლარამდე. ჩვენ შეგვიძლია 5-10 ტრილიონ დოლარზე ვიკამათოთ, მაგრამ ამით მისი არსი არ შეიცვლება. გარდა ამისა, მე ყველაზე მეტად იმაზე ვღელავ, რომ ჩვენ დამოკიდებულნი ვართ სახელმწიფო ვალის უცხოელ მფლობელებზე. აქედან 25-30% მხოლოდ ჩინეთსა და იაპონიას ეკუთვნის. დემოგრაფიული კუთხით რომ შევხედოთ, მათი მოთხოვნები მომავალში მოიმატებს და აუცილებლად დასჭირდებათ ეს თანხა. გამომდინარე აქედან მე ძალიან ვდარდობ, რომ ჩვენ ვზრდით ბიუჯეტის დეფიციტს. ასეთი დიდი დემოგრაფიული კედლის პარალელურად. ვთვლი, რომ კანონპროექტი რედაქტირება საჭიროებს, ჩემი აზრით ეს გადასახადი მაქსიმუმ 25-27%-ამდე უნდა შემცირებულიყო. 75 მილიარდი დოლარის მფლობელი უორენ ბაფეტი კი აცხადებს, რომ სიღარიბის პრობლემა ახალი საგადასახადო სისტემით ვერ მოგვარდება და რეალურ სარგებელს საშუალო ფენის ნაცვლად მხოლოდ შეძლებული ადამიანები მიიღებენ. ჩვენ ძალიან ბევრი ბიზნესი გვაქვს და არ მგონია, რომ რომელიმე მათგანი დაკლებად კონკურენტუნარიანი ამ სოფლიო ბაზარზე მხოლოდ საგადასახადო სისტემის გამო. ჩემი აზრით, ამ დაბეგვრი სისტემით მხოლოდ მდიდრები იხეირებენ და ქვეყანა რეალურ პრობლემებს ვერ გაუმკლავდება. კანონპროექტი ორივე პალატაში უკვე მიიღეს და მცირე შესწორებების შეტანის შემდეგ მზად იქნება იმისთვის, რომ პრეზიდენტის ხელმოწერით დამშვენდეს. საქმის კურსი დღეს ამი დასრულებულია. მადლობა რომ გვიყურეთ და იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ნახვამდის.